Liusia obus gatavi suplebas germanili adamiani suplebata damtsole bitkhoven matsa protesto akcia Berlinshi Chinetis aelchostan gamartes momitingeta ganzqadebit Pekini Nobelis komitetis gadatsqotilebis shetsulas itkhovs da kveqanaze zetsolas akhortsielebs. Adamianta uplebebis damtsoleba Berlinshi Chinetis aelchostan saprotesto akcia gamartes. Mat Nobelis mshvidobis premiis laureat Liusia obus gatavi supleba moitkhoves. Demonstrantebma იმედი გამოთქვეს, რომ აქცია ჩინეთის მთავრობაზე გავლენას მოახდენს და პეკინი გადაწყვეტილებას შეცვლის. Შეხედეთ, როგორ მოქმედებდა ჩინეთი ბოლო 6 კვირის განმავლობაში. Მას შემდეგ, რაც პეკინში შეიტყვეს, რომ ნობელის მშვიდობის პრემია ლიუსიაობოს მიენიჭა საკუთარი ჯილდო დააწესეს. Მათ სხვა ქვეყნის მთავრობებზე გავლენა მოახდინეს, რათა ოსლოში ცერემონიაზე დასასწრებად დელეგაციები არ გაეგზავნათ. ჩინეთი ყურადღებით აკვირდება ყველა მოვლენას, მათ შორის იმასაც, თუ რას ფიქრობენ მსოფლიოში ამ რესპუბლიკაში ადამიანთა უფლებების შესახებ. Ნობელის ცერემონიასთან დაკავშირებით ჩინეთის ხელისუფლებამ კაცრი გადაწყვეტილება მიიღო. Მთავრობის განკარგულებით დაიბლოკა უცხოური მედიის გვერდი. Სამართალდამცველები ცენტრალურ პეკინში მდებარე სახლს აკონტროლებენ, სადაც ლიუსიაობოს მეუღლე შინაპატიმრობას იხდის. Საპატრულო მანქანები ახლო მდებარე ქუჩებშიც პატრულირებენ. ლიხია სრულ იზოლაციაში იმყოფება. Პოლიცია მასთან არავის უშვებს. ჩინეთის რამდენიმე ცნობილ მოქალაქეს ქვეყნის დატოვება აეკრძალა. Პეკინში ეჭვობენ, რომ ისინი ოსლოში ცერემონიაზე დასასწრებად მიდიოდნენ. Მართალია, დღეს ცერემონიას ვერ დავესწრებით, ოსლოში ვერც ლიუსიაობო და ვერც მისი მეუღლე ვერ ჩავიდნენ, მაგრამ ყველაფრის მიუხედავად გჯერა, რომ ჩინეთისთვის ეს დიდი დღეა და ამ ისტორიული მომენტით ჩვენი ხალხი ყოველთვის იამაყებს. Მთავრობამ ჩინელი დისიდენტისთვის ნობელის მშვიდობის პრემიის მინიჭების გადაწყვეტილება მკაცრად გააპროტესტა და ქვეყნის პოლიტიკურ სისტემაზე თავდასხმა უწოდა. Პოლიტიკური მოტივაციით ნორვეგიაში აკრედიტებული სხვადასხვა ქვეყნის დიპლომატები პრემიის გადაცემის ცერემონიას არ დაესწრნენ.